Табрунеба гадасагеб моеданзе. Мравлцлиани паузис шемдег цнобели режиссори ахали филмис гадагебас ицхебс. Миндрос квавилеби асе эркмеба Ване Гоговеридзис мориг намушеварс, ромелиц твит ирониули калис цхоуребазе икнеба. Гадагебис процесси Паулу Яшвили сахлше мимдинареобс. Режиссорс дгес Лиза Цицишвили шехта. Საერთოდ დაწყება გადაღების ყოველთვის ამაღელვებელი პროცესია. გადაღების მოედანია რაღაცა მაგიური რაღაცა, ვიცი, რაღაცა პროცესია. უცებ სხვა ცხოვრებას იწყებ. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ 99 წლის ლანა ღოღობერიძე კინო მოედანზე დაბრუნდა და პირობა დადო რომ საკუთარ ფილმებს შორის ყველაზე პირად კინოს გადაიღებს. რაღაც ასაკი დგება. Როდესაც გაიაზრებ, აი განსხვავება სხვა დროსთან ის არის, რომ უკვე გააზრების და გაანალიზების მომენტი დგება. Მართლა ჩემი განცდებია, მართლა ჩემი ემოციები, ჩემი გრძნობები, მართლა რითიც ვიცხოვრე და რითიც მოვედი დღევანდელ დღემდე და ძალიან იმედი მაქვს, რომ ეს გამოჩნდება ეკრანზე. 4:12 ფილმი რეჟისორის თაობის ქალზე იქნება, ფაქტობრივად ისეთ პერსონაჟზე, რომელიც თითქმის გაქრა ქართული კინოეკრანიდან. Миндрис ყვავილები სრულიად არაბიოგრაფიული ფილმი უნდა იყოს. Ფილმზე მუშაობა რეჟისორს ყველაზე ძვირფას მეგობრებს აგონებს და ლანა ღოღობერიძემ ახალი ნამუშევარიც მათ ერთგვარ კრებით პორტრეტად ჩაიფიქრა. Თან უნდა იყოს სასაცილო ნამდვილად, ირონიით გამსჭვალული, საერთოდ გარესამყაროს მიმართ და ძირითადად საკუთარი თავის მიმართ. Აი როცა შენ თავს არ უყურებ ძალიან სერიოზულად და არ გგონია რომ აი შენით იწყება, შენით თავდება სამყარო პირიქით. Აი ამაზე უკვე გეცინება რაღაცეებზე, მაგრამ ამავე დროს ცხოვრობ რეალური გრძნობებით, ვნებებით. ლანა ღოღობერიძის ახალ ფილმში მთავარ გმირს ნანა ჯორჯაძე ასრულებს. ის მძიმე ცხოვრება გადატანილ საინტერესო ქალს თამაშობს. Ჩემი გმირი აი ამ სახლში ბინადრობს. Кедлебс აქვს ისტორია. Да. Сертут ეს სამყაროა, რომელშიც მე ცხოვრობ, მაგრამ მარტო არა. რომელშიც მთელი ჩვენი ოჯახი ცხოვრობს, შვილები, შვილიშვილები და ასე შემდეგ და ეს არის ქალი, რომელიც ერთ თავის სიცოცხლის მანძილზე ძალიან ბევრი ცხოვრება იცხოვრა. Амбопс, რომ არც თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი გადასაღები მოედანი გაუკვირდა, არც იმ იდუმალი შემზარავი მომენტის ეშინია მაინდამაინც, როცა საკუთარ ახალ ფილმს დიდ ეკრანზე პირველად ნახავს. ლანა ღოღობერიძე ისაა, ვინც ფიქრობს, რომ კინო ისედაც ავანტურაა და როცა მისი ავტორი ხარ, თავარია გულწრფელი იყო.